იმედგაცრუებული ხომ არ ხარ ისლამს რომ ვერ ხვდები? To be honest, I wanted to face him. სიმართლე გითხრათ, მინდოდა ქამარი ისლამისთვის წამერთმია. ამ წონაში ის დომინანტური იყო, ყველა დაამარცხა. თუმცა საბოლოოდ ეს ჩემს მიღმაა, მე მხოლოდ ჩემს ქმედებაზე მაქვს გავლენა. მინდოდა წონის ცვლილება და მე ეს გავაკეთე. მახაჩევმაც იგივე გააკეთა. მე ვერაფერს ვიზამ, მოვიდეს ვისაც უნდა, ყველას ვეჩხუბები. So I can do anything else than go and fight whoever wants to fight me. როგორ გგონია, ჩარლზ ოლივეირა უფრო დიდ საფრთხეს ხომ არ წარმოადგენს ვიდრე ისლამი? უფრო მარტივია თუ უფრო საშიშია, როგორ ფიქრობ? ყველა ოპონენტი დიდი გამოწვევაა, მარტივი ჩხუბი არ არსებობს, როდესაც ამ დონეს მიაღწევ. ორივე რთული ოპონენტია, ორივე კარგი ათლეტია, თუმცა ორივეს სხვადასხვა სტილი აქვს. ყველა ვხედავთ, რომ ნოკაუტში შენი ძლიერი მხარეა, მაგრამ ცოტამ თუ იცის, რომ ვიდრე აქ მოხვიდოდი, შენ მტკივნეულებით იყავი გამორჩეული. ასევე არის ოლივეირაც. ფიქრობ, რომ ეს შენი შანსია, დაამტკიცო, რომ უბადლო გრეპლერი ხარ. სიმართლე გითხრათ, ვფიქრობ, რომ გრეპლინგშიც უპირატესი ვარ ვიდრე ოლივეირა. ვიცი, ვგრძნობ, რომ პარტერში მასზე უკეთესი ვარ. ვნახავთ, როგორ განვითარდება მოვლენები. თუ უნდა დავასაბმითო, ამის ყველანაირი არსენალი მაქვს. შემიძლია დავანოკაუტო, შემიძლია დავასაბმითო. განამდვილებით ვიცი, რომ ორივე ხერხს შემიძლია პირველივე რაუნდში მივმართო. არ დამჭირდება მასთან დისტანციის შემცირება, ერთმანეთს ოქტაგონის ცენტრში შევხვდებით. ეს პირველი რაუნდის ფინიში იქნება.